გამარჯობა, ეს არის side scrollers თამაშის აწყობის ვიდეო ყოველი ნომერი 22. ამ ვიდეო ყოველში დავამატოთ double jump-ი. პირველი შამისთვის შევქნათ სხვადასხვა ცვლადები, რომელიც პასუხისმგებელი იქნება ამაზე. პირველი შევქნათ მაქსიმალური ახტომის რაოდენობა, რომელიც იქნება საჯარო integer-ი. მაქსიმალური ახტომის რაოდენობა იქნება 2. public int jumps remaining დარჩენილი ახტომის რაოდენობა. პირველში ბევრი პრობლემები რო არ შეიქმნას. Update-ში გადმოვიტანე fixed update-ში რაც ჰქონდა ყველაფერი, თქვენც იგივე გააკეთეთ. აი ეს მთლიანი კოდი თითქმის მოდი აქამდე იყო fixed update-ში, როგორც უკს update-ი და გადმოვიტანე update-ში და შევცვალე get key-ს მაგერ დავწერე ისევ get key down. და თქვენც იგივე გააკეთეთ. და შემდეგ შეგიძლიათ fixed update-ის საერთოდ წაშალოთ, რადგან serial მეთოდი იქნება. ჩამოვიდეთ ახტომის კოდში, jump-ში. და ის ground-დან ერთად დავუწეროთ. jumps remaining უნდა იყოს 0-ზე მეტი. და jumps remaining-ი დავაღიანოთ ახლა 2-ზე, start-ში. jumps remaining უდრის max jumps. ახალი if statement შევქნათ, რომელიც იქნება else if. დავკოპიროთ ეს, რადგან space-ი უნდა დაჭიროს მაგ შემთხვევაშიც. მაგრამ is grounded-ისგან განსხვავებით, პერსონაჟი უკვე higher-ში უნდა იყოს, მეორე დახტომა რო შეძლოს. ამიტომ ძახილის ნიშნით დავწეროთ is grounded. რაც აღნიშნავს is grounded-ი არის false, ანუ მიწას მოცილებულია. ამასთან დაგჭირდება jumps remaining მეტი უნდა იყოს 0-ზე, რა თქმა უნდა. შეგვიძლია შეგვიძლია დავწეროთ ახტომის კოდი. მაგრამ თან jumps remaining-ი თუ რა თქმა უნდა 0-ზე მეტია, უნდა დავაკლოთ 1, რომ 0-ი გახდეს და მე-3-დან აღარ შეეძლოს ახტომა. დავწეროთ jumps remaining --, რომელიც 1-ს გამოაკლებს მას. შემდეგ ჩამოვიდეთ დაბლა, სადაც on collision-ს ვარეგულირებთ. On collision enter-ზე, როდესაც პერსონაჟი მიწას შეეხება, jumps remaining-ი ისე უნდა გახდეს 2, რომ ახლიდან დავიწყოთ ჩვენი loop-ი ესე ვთქვათ. jumps remaining უდრის max jumps. ხოლო on collision exit-ში დაგჭირდება რამოდენიმე რაღაც დამატება. პირველ რიგში is grounded-ის მაღლა დავწეროთ jumps remaining --, რომ 1 გამოაკლდეს, როდესაც პერსონაჟი მიწას მოცილდება. მაგრამ ასევე შევნათ if statement-ი, რომელიც განსაზღვრავს, თუ jumps remaining-ი გადავიდა -ებში, ისევ დააყენებს 0-ზე, რომ სწორად იმუშაოს კოდმა. შეიძლება ეს არ დაგჭირდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყოს jumps remaining თუ ნაკლებია 0-ზე, jumps remaining-ს გავხდით 0-ს. ნახოთ ახლა თუ იმუშავა ამ ყველაფერმა, აბოკეცოთ თამაში. ჩავრთოთ. იბატონ, და უჯი შეუძლია ახლა პერსონაჟს ახტომა. ახლა დავამატოთ ანიმაცია ამისთვის. გადავიდეთ სპრაიტებში. აი აქ გვაქვს turtle roll. ამის გამოყენებით შეუძლია ანიმაცია გავაკეთოთ და ახლა გასწავლეთ ახალი ტიპის ანიმაციას, ანუ როგორ შეგვიძლია ახალი მეთოდით შევქნათ ანიმაცია. გადავიდეთ ანიმაციებში, ავირჩიოთ player-ი. ჩამოშალოთ ანიმაციების სია, ავირჩიოთ create new clip. გადავიდეთ ანიმაციებში და დავარქოთ double jump. შეგვიძლია პირდაპირ ეს ჩავაგდოთ. შეგვიძლია ამით, ამ წითელი ღილაკით დავიწყოთ ანიმაციის ჩაწერა. გადავალ დაახლოებით შუაში სადაც 20-ზე. პერსონაჟი მონიშნული მექნება, რადგან ვიწერთ უკვე ამის პოზიციებს იმახსოვრებს ანიმაცია, ამიტომ ავიშო ის მონჯიკი და შემოვატრიალებ პერსონაჟს დაახლოებით 180 გრადუსით. შემდეგ გადავალ დაახლოებით 40-ამდე.
და კიდევ ერთხელ შემოვატრიალებ დაახლოებით 360 გრადუსამდე. აი აქ მარჯვნივ ხედავთ როგორ იცვლება მისი პოზიცია. ეხლა თუ გავთიშავ ამას და ჩავრთავ, ჩვენ გვაქვს ტრიალის ანიმაცია, რომელიც შეგვიძლია ხა უკვე გამოვიყენოთ. გადავიდეთ ანიმატორში, აქ უკვე დაემატებოდა double jump-ი. შეგვიძლია ეს any state-დან transition-ი გავუკეთოთ, make transition to double jump. მაგრამ როგორც ვიცით, აქ აუცილებლად უნდა გავუთიშოთ can transition to self, როდესაც loop-ი არ გჭირდება. და ამასთან ორჯერ დააკლიკეთ ამ ანიმაციას და გავუთიშოთ loop-იც, რომ ამის გამო არ გამეორდეს ანიმაცია. ეხლა დაგჭირდება პარამეტრი, რომელიც პასუხისგებელი იქნება ამ double jump-ის ჩართვაზე. აგვიჩვით ბულიონი იყოს, ეს იქნება double jump. და ამაში თუ double jump-d იქნება true, მაგ შემთხვევაში ჩაერთვება ეს ანიმაცია. ეხლა უნდა შევძლოთ ამის შექმნა, ამ ცვლადის. დავწეროთ, რომელიც ღირებულებას მივანიჭებთ ჩვენ ანიმაციის პარამეტრს, ის ესეც იქნება public bool double jump public false. თავიდან იქნება false. ჩამოვიდეთ დაბლა, სადაც double jump-ს ვარეგულირებთ და jump-ს remaining-ის დაბლა, როდესაც პერსონაჟი ღილაკს დააჭერს, ანუ მეორედ ახტება ან double jump-ს გამოვიზახებთ, თან ანიმაცია უნდა გამოვიზახოთ და ამ ადგილას გახდება double jump true. და რა თქმა უნდა, თუ double jump true არის, ანიმაციაც ამ დროს უნდა გამოიძახოთ, როცა ის true გახდება. ჩამოვიდეთ დაბლა, სადაც ანიმაციებს ვიძახებთ ხოლმე. ნაუწევთ my anim set pool set pool პარამეტრის სახელი ავირჩიოთ, რა არის double jump, იგივე სახელი აქვს ჭალებში, რა თქმა უნდა. ძიმე და უნდა მივუწევთ ღირებულება, რომელიც არის double jump. მაგრამ ეხა ერთი პრობლემა იქნება, მიუხედავთ იმისა, რომ loop-ები გაუთიშეთ, აღარ უნდა გამეორდეს ეს ანიმაცია, მაინც გამეორდება, რადგან სანამ double jump-ი true იქნება, იქამდე გამოვიძახებთ ამ ანიმაციას. ამიტომ უნდა შევძლოთ ისე, რომ double jump-ი გავხდეთ false-ი, რომ აღარ გამეორდეს და სად შეიძლება ყველაზე კარგი დროს ამის false-ად დაყენება. თუ დავაყენებთ false, აი აქ, რომ სადაც არის is grounded true, მიუხედავად იმისა, რომ როცა მიწა შეეხება პერსონაჟი ამ ანიმაციას აღარ გამეორებს, სანამ ფაერში იქნება, იქამდე გამოიმეორებს. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ პერსონაჟი თუ დაბლა ჩამოვარდას დაიწყებს, ანუ მისი velocity თუ იქნება 0 ან 0-ზე ნაკლები, ანიმაცია აღარ გამეორდეს. ავიდეთ ამის გამო შევქნათ ახალი if statement-ი, სადაც გვაქვს double jump-ი. დავწეროთ if double jumped, ანუ თუ double jump-ი არის true, პერსონაჟი, ანუ თუ გამოვიძახეთ უკვე ანიმაცია, და თან ამასთან ერთად მისი ვერტიკალური velocity, რომელიც არის rigid body RB, ჩვენ მონიშნული აქვს უკვე RB, rigid body velocity ნაკლებია ან უდრის 0f-ს. ანუ თუ ჰაერში ჩერდება ვერტიკალური, უნდა მივუწევთ წერტილი Y-ი, თუ ჰაერში ჩერდება პერსონაჟი, ჩამოვარდას იწყებს და ვარდება, ეს double jump-ი უნდა გახდეს false. Double jump უდრის false. წესით ეს ამ პრობლემასაც მოაგვარებს. მოკლედ, პერსონაჟი ხა იმ შემთხვევაში შეიძლება ახტომა, თუ დააჭერს space, მიწას ეხება და თან jump remaining-ი 0-ზე მეტია, ერთხელ რო ახტება და მიწას მოცილდება, ერთი ცალი გამოაგლება jump remaining-ს, რადგან 2 იყო, ხა 1 აქვს. ამის შემდეგ კიდევ ერთხელ თუ დააჭერს space და is grounded-ს მოცილებული, ანუ მიწაზე აღარ არის შეხებული, რადგან ამ კოდის გაშვების შემდეგ მაინც ერთი არის jump remaining-ი, ამის გაკეთება შეიძლება. მეორედაც ახტება double jump-ით, გამოაგლება ეგერთიც და 0 გახდება და მესამე აღარ შეიძლება ახტომა და double jump-ი გახდება true, რომელიც გამოიძახებს ჩვენ ამ ანიმაციას, ხოლო უკვე პერსონაჟი დაბლა ჩამოვარდას, რო დაიწყებს, აღარ შეიძლება ამ ანიმაციის გამეორება. ამოკეცოთ და ჩავრთოთ.
ებატონო ჩობოშოს. და double jump-ი ანიმაციით მუშაობს. ну მეორე მხარეს ტრიალის პროგრამა არა უშავს. ბუმერანგსაც და ამ ანიმაციასაც დროთა განმავლობაში გამოასწორებთ. მალო ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.